არსებობს რისკი, რომ მიშამ შულდაძის მიმართ ძალადობისა და არაადამიანური მოპყრობის საქმეზე გამოძიება არაეფექტიანად წარიმართოს. ამის შესახებ განცხადებას ფორმულას თანადამფუძნებლის საქმეზე ინტერესების დამცველი ორგანიზაცია საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა ავრცელებს. GDI მიუთითებს, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ ორგანიზებული და კოორდინირებული ძალადობის არაადამიანური მოპყრობის საქმის გამოძიებაზე დაკვირვება უქმნით შთაბეჭდილებას, რომ შესაძლოა მან ვერ შეძლოს ეფექტიანობის სტანდარტის დაკმაყოფილება და დანაშაულის სრული მასშტაბის გამოვლენა. ორგანიზაციის განცხადებაში ვრცლადაა საუბარი მათ შორის დანაშაულის კვალიფიკაციაზე. როგორც იცით, ამჟამად გამოძიება სპეციალური საგამოძიებო სამსახური ძალადობის მუხლითა წარმოებს. ეს კვალიფიკაცია კი უნდა შეიცვალოს, ვინაიდან საქმეში არსებული მტკიცებულებები მიუთითებს, რომ მიშამ შულდაძის მიმართ განხორციელებული ძალადობა დაგეგმილი და განხორციელებულია კარგად ორგანიზებული ჯგუფის მიერ, რომლის წევრთა უმრავლესობაც დიდი ალბათობით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელია. განცხადებაში საუბარია ჩასატარებელ საგამოძიებო მოქმედებებზე, ანუ იმაზე, რაც გამოძიებამ ამ დრომდე არ გააკეთა. მათ შორის არის მაგალითად 112-ის ჩანაწერებიდან ერთ-ერთი კამერის ჩანაწერი, რომელიც არ მიაწოდა შინაგან საქმეთა სამინისტრომ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს. აღნიშნული კამერა მიმართულია ვაჟა-ფშაველას ქუჩიდან ასათიანის ქუჩისკენ და უყურებს სწორედ იმ შემოსასვლელს, სადაც ორგანიზებულ ძალადობაში მონაწილე BMW-ს მარკის ორი მანქანა გადაადგილდებოდა. სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს ამ დრომდე არ მოუხდენია სპეცოპერაციაში მონაწილე BMW-ს მარკის ავტომობილების მძღოლებისა თუ მგზავრების იდენტიფიცირება. განცხადებაში ასევე საუბარია დაზარალებული სუფლებების უსაფუძვლო შეზღუდვაზე. პროკურატურამ და სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლის გიორგი მუმლაძის ჩვენებასთან დაკავშირებით განაცხადა, რომ იგი წარმოადგენს საიდუმლოებას და არ გადასცა დაზარალებულს აღნიშნული ჩვენების ასლი. აღნიშნული ჩვენებების საიდუმლოდ მიჩნევის საკითხიც ბუნდოვანია და გაურკვეველია, კონკრეტულად რას ეფუძნება ეს გადაწყვეტილება. ასევე უკანონოდაა მიჩნეული სუსის თანამშრომლების მიერ გამოძიებისთვის ინფორმაციის მიწოდებაზე უარის თქმა.